როგორ ხართ მეგობრებო? იმედი მაქვს, რომ ყველანი ხართ ძალიან კარგად, ასე დავბრუნდით. თუმცა ვერ ვიტყვი ჯერ დავბრუნდით, რამდენჯერ ვთქვი დავბრუნდით, მე იმდენჯერ დავიკარგე და გადავწყვიტე მოკლედ, რომ დღეს გადავიღო ვლოგი, იმიტომ რომ დღეს არის ისეთი მნიშვნელოვანი დღე, ჩემი ნიკას დაბადების დღე და ისე როგორც სიმბოლურია წინა ვლოგი ბოლო რაც დავდე იყო ჩემი დაბადების დღის და ეხლა ნიკას დაბადების დღის ვლოგია და მივდივართ ისევ რა თქმა უნდა პოკონოში, ცალკე მეგობრებთან ერთად ვიღებთ ხოლმე სახლს და მივდივართ ვეთევით, კარგ დროს ვატარებთ. ორი ღამით ავიღეთ სახლი, მივდივართ, გავერთობით ჩვენს მეგობრებთან ერთად და თქვენც წაგიყვანთ ჩვენთან ერთად და იმედი მაქვს თქვენც გაერთობით და მოგეწონებათ ეს ვლოგი. მე ვლოგის გადაღება მართლა დამავიწყდა მე მგონი. მოვედით ეხლა. შევდივართ სახლში, წამოდი. აი სახლი. რა კაი სახლია. კაი ნათელი სახლია. რა? ვაუ! ასე პირდაპირ private movie იმაში შემოვედით დარბაზში, კინო დარბაზი გვაქვს აქ. ესეთი. That's amazing. ლაშიკა. მოდით ზემოთ. აქ არის საძინებლები. ეს ჩვენი ბედრუმია. ეს ჩვენია? ჰა, ჩვენია. აა, რა ლამაზია. ნახე რა ხელა ნელა. ხო, TV. აქ გვაქვს აბაზანა. აქ მეორე საძინებელი არის. აქ მესამე საძინებელი, მეოთხე საძინებელი. ეს ძალიან საყვარელი და ლამაზი სახლია. ეხლა უნდა დავლაგდეთ, ჩვენი მეგობრებიც მოვიდნენ. ბავშვები დავკარგე, სადა ხართ? სანი აქ აი რა მაგარია აქ ცალკე და დავკარგე. აქ ცალკე სივრცეა? ვა! სა ოკეი. ჩვენი სახლში მოვიდეთ. გიხარია და ლაშას წაანუყართ. აქ ბიჭები კალათბურთს თამაშობენ. და ხო მოდი, ეხლა შემოვედი ჩვენ ოთახში. რა? სულ მეძახიან ყოველ წუთში. თავი მტკივა. შემოვედი ჩემ ოთახში, ცოტა უნდა მოვწესრიგდე. აქ ვარ და მოდი. ხო, დიდა, მოდით. ესენი რა თქმა უნდა არ მტოვებენ არც ერთი წამით. ლამაზია გარეთ. ხო. ეს რაღაცების დასადებია დე, რაღაცები რომ დადო ფეხსაცმელები ან ტანსაცმელი ან რა. ხო დე. ხო დიდიკო. ზემოთ არის დიდა. ეხა მიმდინარეობს საჭმელების მომზადება. აქ ბიჭებს აქვთ მუვი. მოგწონთ? იეი! პროდუქტები ვიყიდეთ გუშინ და მაცივარში შევინახეთ და ისე მოხდა ამ სიჩქარეში, რომ დაგვრჩა სახლში და ეხლა ნიკა წავიდა რომ იანი სად ხარ? ნიკა წავიდა რომ იყიდოს რაღაცეები. რას აკეთებ? ჭამ. ჩემი ნაუშნიკები? გაიკეთე, მიდი. გაიკეთე, აბა. შანი, აბა შემომხედე. შემომხედე. სარკეში უნდა ნახავ? არა, ტუალეტი. ტუალეტში, მიდი, კარგი, შედი. შედი. ხო, აქ უნდა ვიბანაოთ. იქაც უნდა ვიბანაოთ, კი. Wash your hands. კიდე wash your hands. Wash your hands, ხო. Dirty ხელები. ჭუჭყიანი გაქვს ხელები? ხელები არა, მაგრამ მაიკა რატო გაქვს? მოდი. მაიკაზე რეები დაისხი. დღეში რამდენჯერ უცვლით თქვენ შვილებს? სანის უცვლი, რა ვიცი. პუტია. ხო, პუტია. ნახე. რა არის? გაითისო. არ გაითისო. ესენი ყველაფერს ათვარიელებენ. შემომომე. სახლში მოვედით ეხა. ლაშიკო იქნება ჩემი co-ვლოგერი. სახლში მოვედით მერე. ეხლა მინდა რომ გამოვიცვალო, მაგრამ ჩემოდანი არ გვაქვს აქ. ჩვენი მეგობრის მანქანაშია ჩვენი ჩემოდანი და ვერ ვიცვლი. ეხლა და ველოდები რომ მოვიდეს, რომ გამოვიცვალოთ. მოგონი მოვიდა. გამოვიცვლი, მოვემზადები საღამოსთვის. ესე, ერთი. ბურთები ჩავაგდოთ, სანი, მოდი. აუ. მოდი. აი ჩავაგდე. აა, ჩავაგდე. შენი წია რა შვიდი კაც რო Hello. გავღვიძეთ მეგობრებო. გათენდა. თუმცა ზოგს მაინც წინავს. გავერთეთ, ვიმხიარულეთ და სადღაც 5-სკენ დავიძინეთ, ეხლა გავღვიძეთ, ეხლა არის საათ 10 საათი. და მოკლედ დღეს რაღაც გეგმები გვაქვს. აქ ვართ დღესაც, ვნახოთ. პარამ პარამ პარამ. ეს ბავშვებისთვის. Hello. შანი. სანი, როგორც ყოველთვის დედას იხმობს. Good morning. სანი. გეტო. ჰაგიკანო. გარეთ გინდა? წამო აბა ვნახოთ ირმები ხო არ მოვიდნენ? აქ იყვნენ ირმები გუშინ. აბა. ესეთი სიმწვანე. კიდე მოდი. კიდე მოვა ირემი დღეს. ხო, საღამოს. მინდა ხაპუჭური. გინდა რომ ირემს ხაპაჭური აჭამო? კი. კარგი, ვაჭამოთ. წამო, ეხლა ბავშვებთან ჩავიდეთ, ხო? ბრექვესთობენ ბავშვები. ბავშვებით, როგორ გეძინათ? ლაციკო, ზეცა გაღალიდა. წადით, თქვენი ძმაკაცი გავაღვიძეთ. დაიძინა ლუკამ და სჯინავს. ვერ გავაღვიძეთ ჯერ. ჭამეთ საჭმელი. წამოდით ეხლა მაგიდა გაშალეს და წამოდით ჭამეთ, წამოდით ბავშვებო. კინოში მიდიან პოპკორნით. My mommy is recording me going in the movie theater and I do not like it. This is amazing. Wow. Wow, კი მოგიტანთ ახლა. Amazing. სანი გამოდი აქ A pillow for the unwelcome guest. ბავშვები ძალიან კომფორტში არიან. აი ესეთი ამბავია ეხლა ჩვენთან. მოვიდნენ ჩვენი მეგობრები მაღაზიიდან. აქ ესენი Hello. აქ ესენი კოტრიალობენ. აი ეს ორი. ვერ ავაყენე აქედან. რომ წავიდეთ სადმე. ბებრები არიან, არც გართობა უნდათ, არაფერი წვანან და ზძინავთ. მოკლედ, გადაწყდა და მივდივართ ტბაზე გასასეირნებლად. იო. I woke up in that new Bugatti. მოდი ჩემთან. მანქანის ყველა ჩვენი მანქანის დაქოქვაზე ეშინია. კაი. ეს თამაში. New Bugatti. Yeah. In a new Bugatti. Yeah. ერთი საათია დავდივართ და ვეძებთ boat rental-ს. და ზოგი დაკეტილია, ზოგან არ აქირავებენ. ეხლა ერთ ადგილას მოვედით კიდე. და იმედია, აქ მაინც იქნება და შევალთ კატერით, თუ გემით, თუ რითიც მთავარია შევიდეთ წყალში. შანის და ლაშიკოს ზძინავთ. მოკლედ, ყველანაირი უიღბლოები აღმოვჩნდით, ვერ ვიშოვეთ გემი. წყალში გასასვლელად და ისევ მოგვიწია სახლში დაბრუნება. მთელი გზა გვეძინა. მოკლედ აქ მგონია რომ მიკროფონი მაქვს და გეუბნებით რომ თმები ესე გავიკეთე და ძალიან მომწონს. თან ოთახებში დავდივარ და სანის ვემალები, იმიტომ რომ მე და ლუკას გვაქვს ვიდეო გადასაღები და არ მაცდის სანი. მაგრამ აი როგორც ხედავთ უკან მიპოვა და მე ვითომ გავიკვირვე რომ მიპოვა. ანუ მგონია რომ დამალობანას ვეთამაშები. ხო, აქ რას ვამბობ, არ მახსოვს, თითს გიქნებთ და მივხვდი რომ მიკროფონი მაქვს გამორთული. მოკლედ მიკროფონის ჩართვა დამვიწყებია. იმის თქმა მინდოდა რომ მე და ლუკამ აქ აუთფიტების ლუქის ვიდეო და აქ ისევ გამეთიშა მიკროფონი, იმიტომ რომ სავარაუდოდ დატენვა დამავიწყდა. მეგობრებო, ყველამ დაიძინე, ეხლა ბავშვებიც დავაძინე. ეხლა ღამის 2 საათია უნდა მოვწესრიგდე მეც და დავიძინე ხვალ დილას ადრე გვაქვს ჩეკ. Hello. დღეს არის ჩვენი ბოლო დღე აქ. წუხო ვიდეოს გადაღების დროს გამითიშა კამერა და ისეთი გათიშული ვიყავი, რომ ვეღარ დავტენე და ესე გაწყდა. ხო და ეხლა გავიღვიძეთ. ვემზადებით როგორც ყოველთვის ერთი ამბავია აქ. უნდა ავალაგოთ, ჩავალაგოთ, ყველაფერი დავალაგოთ, ჩავბარგდეთ. თან ტელეფონში ვამოწმებ რა როგორ იყო. ავეჯი და რაღაცები პირვანდელ სახეს რო დავუბრუნოთ. ეგ აჩვენებ. ბავშვებს ზინავთ ისევ. სამივეს. პეტელები. აქ ესეთი ამბავია, ჩალაგება, დალაგება. აი ამინდია, მზე, სიმწვანე, არ მინდა წასვლა. ძალიან კაია. მოკლედ წავედი ახლა, შევუერთ და დალაგებას. დავალაგეთ ყველაფერი. მანქანებში ჩავბარგდით. ეხლა უნდა გავიდეთ. თავი მტკივა ძალიან. რაც აქ ვარ, სულ თავი მტკივა. კარგად ვარ. Let's წავედით. ჩავჯექით მანქანაში, გამოვედით. არ მინდა წასვლა. ძალიან კაი დრო გავატარეთ, კარგი იყო. მეგობრებთან ერთად გავერთეთ, ვიმხიარულეთ. დავისვენეთ კარგად და ეხლა მივდივართ სახლისკენ. მინდა ვავა. ხო, ვავაშიც უნდა მანამდე უნდა ვჭამოთ. და მინდა ჭამო. რა გინდა? აბა ვავაში რა უნდა გააკეთო? უნდა იცეკო? აბა? დალიო. რა უნდა დალიო? რძე? ხო, კაი. ბავაში ლაშამ რძე უნდა დალიოს და ჩვენ უნდა ვჭამოთ. და ხო, მოკლედ. Hello. Hello, hello. როგორც მიხვდით, მიკროფონს ვერ მივეჩვიე, ხან მეთიშება, ხან მავიწყდება ჩართვა, ხან მრჩება, ხან ვლაპარაკობ და მგონია რომ ჩართულია და თურმე არ არის ჩართული და ნუ ძირითადად ესეთ ბრძოლაში ვართ მე და ეს მიკროფონი და იმედია ეხლა ისმის. კი აი ის მწვანე ხაზი მოძრაობს, ანუ ისმის. და ხო, მოკლედ და ეს ხელში ჭერაც ნერვებს მიშლის, რო ვიმაგრებ მერე თმები ეფარებაზე და მოკლედ. იქ არ დაამთავრებია ვლოგი, გავაგრძელე, გადაწყვიტა რომ გავაგრძელებინა, თუმცა თითქმის ერთი თვე დასჭირდა ამ გადაწყვეტილების მიღებას, იმიტომ რომ დღეს არის 31 აგვისტო და ის კადრები, რომელიც გადავიღე იყო 2 აგვისტოს. დღეს მივდივართ, დღეს არის კვირა თუ ჩემს ინსტაგრამს ადევნებთ თვალს, თითქმის ყოველ შაბათ-კვირას მივდივართ ხოლმე სანაპიროზე. და დღეს რატომღაც მომინდა ვლოგის გადაღება და თქვენც ჩემთან ერთად წაგიყვანთ სანაპიროზე. იმედი მაქვს, რომ კარგად გავერთობით, ბავშვებს ძალიან უყვართ იქაურობა, ქვიშაში თამაშობენ ხოლმე, მთლიანად ქვიშიანები არიან ხოლმე. მერე გავისეირნებთ, რაღაცა გავერთობით, იქ შევჭამთ და ნუ მოკლედ, რასაც ვაკეთებთ ხოლმე, <laughs> თქვენც გაჩვენებ. ხო, დედა უნდა ჩავჯდეთ. რა ხდება? მოვედით ეხლა გავშალეთ ჩვენი კარავი. და მე აქ მოსიკებთან მზივარ ბიჭები. ზაფხულის ბოლო დღეა, ცოტა გრილა და ვერ ველევი აქაურობას, ისე მიყვარს ოკეანე ყოველ კვირას. ჩიროს გვაქვს? რა გვაქვს? ჯერ წადი ითამაშე. ისე მიყვარს აქაურობა, ყოველ კვირას მინდა ხოლმე რომ მოვიდე სანაპიროზე. აი უბრალოდ რომ ვიჯდე და ოკეანეს ვუყურო. ძალიან მიყვარს. ენერგიით ვიმუხტები. ეხლა აქ ვიქნებით ცოტა ხანს, ბავშვები ქვიშაში ითამაშებენ. თავიდან ფეხებამდე ქვიშიანები იქნებიან, მერე უნდა გადავავლებთ წყალს და მერე წავალთ სხვაგან უკვე სადაც ვსეირნობთ ხოლმე ოკეანის სანაპიროზე, boardwalk-ზე. ძალიან მიყვარს ის ადგილიც, ხშირად ნახავთ ჩემს გექნებათ ნანახი ჩემს ინსტაგრამზე. არის პალმები და ისეთი განწყობა ძალიან ტროპიკული და მალე იქ წავალთ. ეხლა ცოტა ხანს აქ ვიქნებით. იქ ნახე რამდენი ხალხია სანაპიროზე. ჩვენთან აი ესეა. ამ სანაპიროზე გვიყვარს ხოლმე ყოველთვის მოსვლა, იმიტომ რომ ჩვენ სადაც ვართ, სულ ძალიან ცოტა ხალხია და ესეთი privacy-ია. და რაღაც უფრო ისეთია, როგორ ვთქვა, ბუნება არის უფრო ველური რაღაცა, არ არის სტანდარტული სანაპიროსნაირი შენობები არ არის ჩვენს უკან, ესეთი უკან არის ესეთი სიმწვანე, ბუნებრივი არა. ხო, მოკლედ, ველური სანაპიროა. და როგორც გითხარით, ყველაზე ნაკლები ხალხი აქ არის ხოლმე და ამიტომ აქ გვიყვარს მოსვლა. ბოტასებს რატო არ იხდი? გავიხადოთ ბოტასები. ბოტასებს ვერ ვხდით ვერანაირად და ესე ქვიშიანი ბოტასები რა დე? ჩიფსი ვაჭამეთ თოლიებს და რამდენი მოხდა? ლუკა! ლუკა, ადე კიდე? ლუკას იყო ქვიშაში თამაში? ეჭენა? ეხლა სად მივდივართ? ეხლა სად მივდივართ? რა? დანასე. დაინასევ? დანასე სადაც. ეს რას ესროლა? კი ვარ, მოვიდა? კი. წყალთან ითამაშე? ხო. არა შევიდა? ეხა სად მივდივართ? დადაშაი. რა უნდა გააკეთო? დადაშავით ვიშიათ ვიშიათ. რა უნდა გააკეთო? დაინასო. ვიშიათ დადაშაი. ესროლო დაინოსორს? რა უნდა ესროლო? იქი. რა უნდა ესროლო? თოფი უნდა ესროლო? კი. კაი, წავიდეთ. მოვედით, ცა ნახეთ რა ლამაზია. რა შემოიწია? სანი თავის ნათლიასთან ერთად. დინოზავრებს ესვრის როგორც იძახდა. მე და სანი მანქანა უნდა ვატაროთ ეხლა. აიცა? ერთი, ორი, წავიდა. არა. სანის პიცა. გიოს თეფში. ცო, უცხო გემო აქვს, მაგრამ კაია. გამოვედით ეხლა. კარგად მივირთვით რესტორანში. ეხლა მე ვდივართ, უნდა ვჭამოთ ნაყინი. აქ ყველგან ნაყინი იყიდება, მაგრამ ერთი განსაკუთრებული ადგილი ვიცი, სადაც წინაზე გავსინჯე და ძალიან მომეწონა და იქ. რა? Sprinkles. Sprinkles. Ice cream უნდა ჭამო? კი. უკვე Halloween-ის აი მოვედით ატრაქციონებზე. უნდა ვიყიდო ჩემთვის ნაყინი. Thank you. Wow. Oh, it's huge. მოვდივარ. რაღაცა, რა მამაც გასუდა. და შემოსევა. გინდა იქ დავჯდათ? კრეთ, გამოვედით ახლა პარკიდან. იკეტება უკვე და ჩვენც მივდივართ სახლისკენ. Let's go..